და ვამბობთ, ვიწყებთ ლექციით. თუ ონლაინ მასტერ-კლასს ესწრებოდით, ეს ლექსი გეცნობათ, ან იცით, უბრალოდ მაშინ 3/4-ში ვთქვით და ეხა 4/4-ში გავაკეთოთ. აიღე ხელებში აქციე გუნდად გრიხე და კეცე დამალე გუნდა. ცოტა შემეშალა თავში, აიღე ხელებში აქციე მუჭად უნდა მეთქვა, მაგრამ არა უშავს. შემდეგ დუ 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 გაიშალა ყვავილი და ვმღერით. ჩემი შარფი მიფრინავს მაღლა და მერე ტრიალებს სულ უფრო მაგრა. ჩემი შარფი მიფრინავს მაღლა, ჩუმად ეცემა ფარფატი დაბლა. სიმღერას მოვჩვით, ყველა შარფი იატაკზე გდია და შემდეგ ისევ ლექსით ვიღებთ შარფებს. აიღე ხელებში აქციე მუჭა გრიხე და კეცე დამალე გუნდა. და შემდეგ, რა თქმა უნდა, ისევ მაჟორული გამით, ზუსტად იმ ტონალობაში, რა ტონალობაშიც შემდეგ ვიმღერებთ, გაიხსნება ყვავილი და მინიმუმ ორჯერ გაიმეორეთ, მით უმეტეს როცა ახალია, რომ ბავშვებმა ისწავლონ. მე უბრალოდ ახლა კიდე ერთ ვარიანტს განახებ, გაიხსნა ყვავილი და კიდე ერთი ვარიანტია, რომ გაუშვათ ხელი შარფებს, ხო? ჩემი შარფი მიფრინავს მაღლა, ტრიალი შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ და მერე ტრიალებს სულ უფრო მაგრა. ჩემი შარფი მიფრინავს მაღლა, ჩუმად ეცემა ფარფატი დაბლა. ხო, მოკლედ, ესე შეგიძლიათ რამდენიმეჯერ გააკეთოთ, შეგიძლიათ ერთხელ ძალიან ჩუმად იმღეროთ, შეგიძლიათ უფრო დააჩქაროთ და ერთხელ ძალიან ჩქარა იმღეროთ. ხო, მე მგონი ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო. იმედია გამოგადგებათ, იმედია ინსპირაციას მოგცემთ, რომ რაღაცა თან თქვენი ვარიაციები მიამატოთ ამ ყველაფერს.